სალამი ძვირფასო მაყურებლებო, მოგესალმებით ყველას და ეს არის არქი როგორ ეხლა შემოთავაზებ ისევ ცენ ვიდეოს გაგზელებას იქნება ამ ვიდეოში გავაგზელებთ ვისაც ნახოთ როგორ ვიშოვოთ დოლარი რეგისტრაციით აქ შეიცვალა რაღაცები და სიახლეები არის ამიტომ გადავიდეთ საიტზე ეს საიტის ლინკი იქნება პრომოთ შეგიძლიათ გადახვიდეთ დარეგისტრირდეთ აი როცა გადახვალთ აღწერაში გადახვალთ ამ საიტზე დარეგისტრირდებით შეყვალთ ესე იგი რაც დაკანახეთ როგორ არის და რა არის აქ გახდება რა შეიცვალა ესე იგი ну сарис შემოწმებული რომელიც და ფულს იხდის ეხლა განახებს რამდენიმე სულ გატანილა ახლა აი შევიდეთ აკაუნტში აი ფინანსი აი როგორც უყურებთ ესე იგი 60 ну 6 მილიონი მაქვს ერთი გატანილი აი აგერ 6 მილიონი შემდეგ მაქვს 6 მილიონი 700000 გატანილი და კიდევ მაქვს ესე იგი 666000 ვარ კიდევ გატანილი. ახლა, ну, მიახლოებით არის 25, 50, ну, 60-70 დოლარამდე ვარ გატანილი აქ და უკვე. ეხლა განახებთ აქ, ესე იგი შევდივართ ჯერ აგერ ოქტერს რომ არის. აქ არის ზადანიები და ამ ზადანიებს ვიმატებთ რა, ასე ვთქვათ. ეხლა განახებთ მე ჩემ ზადანიებს, რომელიც მოგს ამატებული, მაგალითად აი ბიტკოინერი დავიმატებთ. ну нахуй там ესე იგი ზადანიას არ უნდა შევასრულოთ რა არის აქ რეგისტრაციაზე დასგვაძლევს და ასე შემდეგ ფიცერს და ვაჭერთ აი თუ გვაწყობს ну თარგმნით ინგლისური მცხავნით კითხულობთ თუ არ თარგმნით და შემდეგ ვაჭერთ აი get offers და ეს ემატება ესე იგი ჩვენ ზადანიებში აი ეს შემდეგ შევდივართ ისევ აი აქ და ნახულოთ ჩვენ ზადანიებს აი ეს არის ყველა ჩემი ზადანიები ასე რომ ვთქვათ так უნდა იყოს ესე თანხაკნა რომ გავიტანოთ უნდა იყოს ხუთელში აი მე ვამბობ ამ საიტზე ალბათ ყველა ვიცით ეს საიტი ადრე იძლეოდა დოლარს ერთ რეგისტრაციაზე ეხლა იძლევა ერთ რეგისტრაციაზე 50 ცენტს რომ იცოდეთ დოლარს აღარ იძლევა მაგრამ რა არის კარგი ესე აგერ არის ჩვენი ლინკები ეს ლინკები უნდა გავათავსოთ სანამ ამ Facebook web-ზე ან ნებისმიერ მაგ საიტზე რომ ხალხი ამ ლინკზე დარეგისტრირდეს და ჩვენ გვაძლევს ერთ ადამიანის რეგისტრაციაზე 50 ცენტს, ოღონ ესე იგი კიდევ გავხსნით, არიხმაროთ ეს IP-ადრესების პროგრამები, რომ IP-ადრესებს ვცვლით და რეგისტრირდებით, ეს ხვდებიან და შემდეგ უკვე ფულს ვერ გაიტანთ. ამიტომ ესე იგი გამოაქვეყნოთ ეს ლინკები, ну თქვენ არ დარეგისტრირდებით თქვენი კომპიუტერით, დარეგისტრირდებით შეგიძლიათ მარტო ერთხელ. ერთხელ არაფერი არ არის, თუ თქვენ იყენებთ IP-ადრესის შემსრულებელ პროგრამას და რეგისტრირდებით, ესე იგი თქვენი კომპიუტერიდან ბიოჯენ ეს ხვდებიან და ფულს არ გადაგვიხდიან. ამიტომ ესეთ მაქინაციები არ გინდა. ახლა განახებთ რა შეიცვალა კიდევ ადრე აქ მინიმალური იყო 6 მილიონი, ცხამარიცით. და ახლა არის ძალიან კარგი, აი ვაჭერთ მინდრავს. აი როგორც უყურებთ, აქ მინიმალური უკვე აღარა აქვს ხეშფლეერს, ასე რომ ვთქვათ, ესე იგი 50 ცენტია აქ რეგისტრაციაზე ერთ ადამიანზე. და პლუს ამას უკვე მინიმალური აღარა აქვს, თავარი აქ იყოს ყვითელში და აი აქ ვაჭერთ მაგ დეპოზიტ, აქ წერ ჩვენ ბიტკოინს მისამართს. так, ну танхас. და ვაჭერთ ოკეის. გაგვაქვს თანხა. ეს არის სულ. აქ მინიმალური უკვე აღარ არის, ამდენიც გვაქვს, იმდენს გატანა შეგვიძლია. ენდა ეს შეიცვალა და არის ძალიან კარგი. როგორც უყურებთ. ну, სხვაგან უკვე არის მინიმალურები, უბრალოდ ამას არ აქვს მარტო მინიმალური. და ირჩევთ ესე ზადანიებში დაიმალოთ ეს ხეშფლეერი, ამით იმუშავოთ რა ასე როგორც. ну, ეს იყოს სულ. ამ ვიდეოში ალბათ რამე ვერ გაიგეთ, აწერეთ კიდე კომენტარებში და მოგწერთ. ფულს იხდის, შემოწმებულია, როგორც გითხარით. უბრალოდ თქვენი კომპიუტერით მერ დარეგისტრირდებით ვებჯენ. ეს გაახსენეთ ეს ლინკი და დარეგისტრირდებით, დარეგისტრირდებით სხვა. და თქვენ მოგცემან ეს იგი 50 ცენტს ერთ რეგისტრაციაზე და შემდეგ რამდენიმე თანხით უნდა აგროვოს, ამდესაც გინდათ, იმდეს გაიტანთ. ну, მხოლოდ ამ ხეშფლეერის ადანიაზე. აი განახებთ ახლა. აი შეგიძლიათ მარტო ეს ზადანია დაიმატოთ. ну თქვენ როგორც გინდა, თან ნახოთ სხვადასხვა ზადანიები თუ გინდათ, მეგეჩერეთ მარტო ეს ზადანია დაიმატოთ, აი ესე, ამათო დაიმატეთ ეს. აი ეს ლინკი შემდეგ მონიშნეთ. და კოპირეთ. ან თუ გინდათ ეს ლინკი, არა აქვს მნიშვნელობა. აი ამას დააკოპირებთ. და გავრცელებთ ესე, სადაც გინდა Facebook-ზე ან და სხვა ეს სოციალურ ქსელებში და ასე შემდეგ და ძინა გავრცელებთ და იშოვით ფულს. ეს იყო სულ ამ დღევანდელი ჩემი ვიდეო.
ამით კი დაგემშვიდობები, თუ მიგეთმა დალაიქეთ, გამოიწერეთ არქივს არის ჩვენი გამომწერი. რამე ვერ გაიგეთ, დაწერეთ კომენტარებში. ეხლა კი ამით დაგემშვიდობები, დაბადებით. მოვაჩვენებთ.